გესალმებით, თქვენ უყურებთ რეალურ სივრცეს, მე სოსო კაცდაძე ვარ. დღეს რეალურ სივრცეში. ტესტები ერგება განათლებას თუ განათლება ტესტებს. სასკოლო განათლების თემა რეალურ სივრცეში გრძელდება. ეს მიწა უფრო ძვირი ღირს ვიდრე გვიხდიან. მახინჯაურის და განთიადის მოსახლეობა დაბალ კომპენსაციებს აპროტესტებს. ჩაქვიდან სარფისკენ ახალი მაგისტრალის მშენებლობა გრძელდება. ამ ფაქტორების მიუხედავად არ ხდება შესაბამისი ანაზღაურების, შესაბამისი კომპენსაციის გაცემა მოსახლეობაზე. რეალურ სივრცეს განათლების თემით ვიწყებთ. ზოგადი განათლების ეროვნული მიზნები ასეთია: ქვეყნის ინტერესების, ტრადიციების და ღირებულებების მიმართ საკუთარი პასუხისმგებლობის გაზრება, ბუნებრივი გარემო პირობების შენარჩუნება და დაცვა, ასევე ტექნოლოგიური თუ სხვა ინტელექტუალური მიღწევების ეფექტიანად გამოყენება, ინფორმაციის მოპოვება, დამუშავება და ანალიზი, დამოუკიდებლად ცხოვრება, გადაწყვეტილების მიღება, მოზარდი უნდა იყოს შემოქმედი, თავად შექმნას ღირებულებები და არისხოროს მხოლოდ არსებულის ხარჯზე. უნდა შეძლო საკუთარი ინტერესების უწყვეტი განვითარება და მათი მაქსიმალური რეალიზება, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე მის საზღვრებს გარეთ. უნდა შეეძლოს კომუნიკაცია ინდივიდებთან და ჯგუფებთან, იყოს კანონმორჩილი და ტოლერანტი მოქალაქე. ეს არის დოკუმენტი, რომელიც 2004 წელს მიიღო საქართველოს მთავრობამ. რამდენად პასუხობს განათლების ეროვნულ მიზნებს ის განათლება, რომელსაც მოსწავლეები სკოლაში იღებენ, ვეცდებით ამ კითხვას უპასუხოდ გადაცემის მსვლელობისას. უპირველესად სტუმრებს წარმოგიდგენ სოფოდოლიძე, გამოცდების ეროვნული ცენტრის ზოგადი უნარების ჯგუფის ხელმძღვანელი და რეზო აფხაზავა, განათლების პოლიტიკის დაგეგმისა და მართვის საერთაშორისო ინსტიტუტის აღმასრულებელი დირექტორი. მოგესალმებით, თუმცა ვიდრე თქვენთან დავიწყებ საუბარს, მანამდე თაკო მშვენიერაძე, რომელთან ერთადაც მუშაობდი ამ თემაზე, თაკო გისმენთ. სამამშვიდობისა. ესე იგი, 2010 წელს მთავრობამ სკოლებში სატესტო გამოცდების შემოღების გადაწყვეტილება მიიღო. უკვე 2011 წლის 23 მაის 1600-მდე სკოლაში პირველი კომპიუტერზე ადაპტირებული ტესტით ჩატარდა გამოსაჩვევი გამოცდა. ამას ჩვენთან ქართულ რეალობაში ეძახიან G-CAT-ს. და მე-11 და მე-12 კლასელებს აფასებს ეს G-CAT-ის ტესტები. და დღესდღეობით ეს არის ერთადერთი მექანიზმი, რომელიც სკოლის დამთავრების დროს ბავშვების ან მოსწავლეების ცოდნას აფასებს. დღეს ბევრს ვჯელობენ იმაზე, რომ ჩვენ ვწავლობთ გამოცდებისთვის და არა იმიტომ, რომ უბრალოდ მივიღოთ განათლება და აქედან გამომდინარე მინდა გკითხოთ, ეს ტესტები, ანუ ხომ არ ვიღებთ დღეს სკოლაში, მოსწავლეები ხომ არ იღებენ კონკრეტულად ისეთ ცოდნას, რომელიც ორიენტირებულია, რომ მათ ჩააბარონ ტესტები და არა ზოგადად განათლებას. სოფო, თქვენგან დავიწყოთ. მოგესალმებით, რაც შეეხება G-CAT-ს, ეს არის Georgian Computer Adaptive Testing. ეს ტესტირების ეს მეთოდი, ადაპტური ტესტირება არის ძალიან დამკვიდრებული საერთაშორისო მასშტაბით და სხვა შორის ასეთი მასშტაბური მთელი ქვეყანა აბარებდეს, 60,000 მოსწავლე აბარებდეს ამ ტესტს, არსად არ ხდება ესე. საერთაშორისო მასშტაბით ამას ძალიან კარგი შეფასება ჰქონდა. მეორე არის, რა რეალობა გვაქვს ჩვენ საქართველოში. რაც შეეხება იმას, ჩვენ სწავლობთ ტესტებისთვის თუ ვიღებთ განათლებას, ეს ძალიან საინტერესო საკითხია, თუმცა მარტო კომპიუტერულად ადაპტირებულ ტესტს და მხოლოდ საატესტატო გამოცდას არ უკავშირდება. ჩვენ სამწუხაროდ გვაქვს ვითარება, როდესაც მე-4 კლასში, მე-5 კლასში, მე-8 კლასში არ ვიღებთ განათლებას. არ სწავლობთ იმისთვის, რომ ვიყოთ განათლებული, გქონდეს მეტი ცოდნა და გქონდეს ყველა ის უნარი განვითარებული, რომელიც გადაცემის დასაწყისში თქვენ ჩამოთვალეთ, ხო? ჩვენ აშკარად გვაქვს საკმაოდ სერიოზული დეფიციტი სასკოლო განათლებაში, რასაც ადასტურებს ის ფაქტი, რომ საატესტატო გამოცდები, რომლებიც გვაქვს, არის ორიენტირებული მხოლოდ კოგნიტურ კომპონენტებსაც, მინიმალურ ცოდნაზე, მინიმალურად დაკმაყოფილებაზე იმ სტანდარტისა, რომელსაც ეროვნული სასწავლო გეგმა უყენებს ჩვენს მოსწავლეებს. რეზო, სად არის ზუსტი რგოლები, რის გამოც განათლება ვერ პასუხობს იმ მოთხოვნებს, რაც განათლების ეროვნულ, როგორ ქვია, მიზნებშია, ხო, ჩამოთვლილი? აი, ცეთრაში ეს საქმე რეალურად ჩვენ რომ
კარგად შევამოწმოთ მოსწავლეების შედეგები და რეალური განათლება შევაფასოთ, უნდა აი ამ ეროვნულ მიზნებთან მიმართებაში შევამოწმოთ. ხა ტესტს აქვს თავისი დანიშნულება, ტესტია კონკრეტულ მომენტში, თუნდაც ეს კატი კონკრეტულ დროის მომენტში კონკრეტულად რა ახსოვს იმ მოსწავლეს, იმას ვიგებს და ის მინიმალური თემები იცის თუ არა. და გარდა ამისა, უნდა ჩვენ ზოგადად განათლებას თხოვთ მოსწავლეებს და სკოლას, რომ აღზარდოს აი დამოუკიდებლად, მაგალითად ვერბალური კომუნიკაცია შეძლოს ჯგუფებთან, იყოს რაღა კანონმორჩილი, აქტიური მოქალაქე. აი ამეების გაზომვა არ ხდება საერთოდ. საერთოდ არ ხდება და ეს უნდა, ეს არის ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი სკოლის ფუნქცია და მასწავლებლის ფუნქცია. აი მანდ არის ძირითადი ხარვეზები, იმიტომ რომ რეალურად მე ყოველი ჩემი დღე გატარებული სკოლაში და ყოველი ჩემი აქტიობა რაღაცნაირად რაღაც რეკორდი უნდა კეთდებოდეს ამისი, რომ ჩემს მომავალს ეს ჩემი ყოველდღიური ქცევა უნდა განაპირობებდეს და არა ისე რომ მე აი 11 წელი არაფერი არ ვაკეთო და მე 12 წელს დავაკლა უნდა თავი ამ რაღაცა ტესტის ჩაბარებას და გავიქცე და მე გადავიდე უნივერსიტეტში და იქ ვისწავლე, რომ როგორც არის ესეთი გავრცელებული გამოთქმა, ცოტა გაიჭირვე, ხა ჩააბარე უნივერსიტეტში და მე დაისვენე. ხა რეალურად ეს არის ძალიან დისკრედიტაცია განათლების პრინციპების და აი რეალურად ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მისახედი, რომ მიმდინარე შეფასებები განვითარდეს და მასწავლებლებიც თავად იყვნენ ამ ღირებულებების მატარებლები, რომ ამის ტრანზიცია მოახდინოს. ჩვენ ხაზზე ყავს მოსწავლეები, ჩავთოთ ისინი ახლა პირდაპირ ეთერში, მე-11 და მე-12 კლასის მოსწავლეები, თათა ბაცანკალაშვილი და მარი ჯანგებაშვილი, მოგესალმებით, მეგობრებო. გამარჯობა. მოგესალმებით, ერთ-ერთი თქვენგანი ემზადება ტესტირებისთვის, მეორეს უკვე აქვს ამის გამოცდილება წინა წელს, ხო ასე? მოლოდინები და გამოცდილება რომ გაგვიზიაროთ, რამდენად არის ეს ტესტი კარგი საშუალება საიმისოდ, რომ სკოლაში მიღებული განათლება კარგად შეაფასოს საუკეთესო? ჩემი აზრით, კაცის გამოცდილება აუცილებელია, იმიტომ რომ ამ გამოცდილებით არ მოწმობს სახელმწიფო და სკოლა ამოწმებს მოსწავლეს, არამედ თვითონ ჩვენ მომწმობთ თავებს. ანუ ხდება ჩვენ ისე თქვა მე უფრო კარგად ვიგებთ ამ გამოცდილებით, რა ვიცით და რა გვიჭირს. და ამიტომაც ვფიქრობ, რომ მართლა აუცილებელია, როგორც მე-11-ში და მე-12-ში, განსაკუთრებით კარგია ისიც, რომ ადრე მაგალითად თუ იყო მე-12-ში მარტო გამოცდა, ეს კაცის გამოცდების პრინციპში და სტილში, ეხა 4-11-ში და 4-12-ში, იმიტომ რომ თუ მაგალითად ბოლო წელს მარტო მე-12 კლასში სწავლობდა ბავშვი, ეხა იმის ჩაებარებინეს, რა გამოცდა, ეხა გვიცავს ფაქტიურად, რომ ვისწავლოთ უფრო დასაწყისიდან, უფრო ადრე კლასებიდან. მე-11 კლასშიც მომწადოთ იმდენად კარგად, რომ მე ანუ უფრო კარგად ჩავაპაროთ ეს კაცის გამოცდები და განსაკუთრებით ასევე მნიშვნელოვანია ისიც, რომ მე-11 კლასში რომ აბარებთ ამ გამოცდებს, მე-12 კლასის კაცის გამოცდებისთვის აღარ ნერვიულობთ, ესე ძალიან, იმიტომ რომ ვიცით იყო პრინციპი, ხო, როგორც არის პრინციპი და შესაბამისად ჩვენ ცოდნის გაგებაში უფრო ძალიან კარგად გვეხმარება. რეზო, თქვენ შეგიძლიათ რომ დასვათ შეგიხო თუ გაგვთ მოსწავლეები? თქვენ როგორ ფიქრობთ, აი თქვენი აქტიობა სხვა დანარჩენი რასაც თქვენ აკეთებთ და დარწმუნებულებად ძალიან აქტიურები ხართ სკოლაში, აი ამას მინაფასებს და როგორ აფასებს და არის თუ არა ეს მნიშვნელოვანი თქვენთვის? ამაში რომ გამოცდა იყოს, ანუ გამოცდა რომ არ იყოს, არ იმეცადინებდით, არ იქნება მაშინ მე-10 კლასში ჩავსვათ გამოცდა და ყველა დანარჩენი. ანუ თქვენი სკოლის გარე აქტიობები ასეთ ისე არ ფასდება როგორც ჩანს მე-11 კლასში, მხოლოდ თქო ტესტურა და ნეირონული გამოცდების ხარჯზე, რაც გონია რომ ჩვენს ასე ვერბალურ და ვერბალურ აქტი ანუ ვერბალურ განათლებას და თქო ზოგიერთ აქტიობებს არ ფასებს, რაც ვფიქრობ რომ გასაუმჯობესებელია, რადგან ჩვენი განათლება მხოლოდ სკოლის საგნებით არ მოხდებოდეს და მხოლოდ ეს არ არის რომ შეგვიძლია ასე თქო. გასაგებია. კიდე ერთი შეკითხვა მაქვს მესამე გოგონამაც რომ გაგვიზიაროს. ანა თავის მოსაზრება. მოგესალმებით. ჩემი აზრით დღევანდელი კაცის გამოცდები გვეხმარება მოსწავლეებს, გვისახავს მოსწავლეებს იმუშაოთ, ვისწავლოთ და მივაღწიოთ ბევრი წარმატებას მომავალ ეტაპებზე, განსხვავებით ყოველდღიური განსაკუთრებულ ეტაპებზე. საინტერესოა როგორ აღწევთ ამ წარმატებას, კაცის გამოცდები რატო არის მნიშვნელოვანი წარმატებაში? რაში გეხმარება წარმატების მიღწევა? ანუ წესრიგისკენ მივდივართ, ანუ პროგრესია ერთგვარი და ამიტომ ხო არ მგონია მხოლოდ კაცის გამოცდები გვეხმარებოდეს, ჩემი აზრით მხოლოდ კაცის გამოცდები გვეხმარებოდეს, ვთქვათ
საკუთარ წარმატების მიღებაში, თუმცა რაღაც პატარა ნაბიჯი მაინც არის იმისთვის, რომ ჩვენი ცოდნა შეჯამებულია და უკვე ვიცით რა შეგვიძლია და რა არა და შემდეგ ნაბიჯებზე უკეთესად მომზადებულები ვიყოთ. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა, მადლობა თათას, მარის და ანას და ისევ დაუბრუნდეთ ახლა სტუდიაში. ასევე უნდა აღვნიშნო, რომ რამდენიმე მოსწავლეს ველაპარაკე დღეს, მათ ისინი უბრალოდ ემზადებიან ეროვნული გამოცდებისთვის და ამიტომ მთელი დღე დაკავებულები არიან მასწავლებლებთან დადიან რეპეტიტორებთან, თუმცა მათ ტელეფონში მითხრეს, რომ კატის გამოცდები პრინციპში შეიძლება რომ არც იყოს. დაახლოებით ესე, იმიტომ რომ ვერ ხვდებიან რეალურად რა სამოწმებს კატის გამოცდები და ხო აი ამ ასე ვთქვათ სამი ახალგაზრდისგან განსხვავებით მათი აზრით შეიძლება რომ კატის გამოცდების გარეშეც პრინციპში გააგრძელონ ცხოვრება და ეს არ შეიძლება იყოს ერთადერთი უნივერსალური საზომი მათი განათლების. იცით რა, ეს არც არის უნივერსალური საზომი და ეს საკითხის დასმა არავითარ შემთხვევაში არ არის სწორი. ეს არის ძალიან კონკრეტული დანიშნულების მქონე გამოცდა ყველა იმ კომპონენტზე, რომელსაც ჩვენ ვილაპარაკეთ, არა კოგნიტურ თუ კოგნიტურ კომპონენტებზე, მაგალითად ვერბალური კომუნიკაციის უნარი, ბავშვად წერითი მეტყოლების უნარი, ან უბრალოდ კომუნიკაციის უნარი, ეს უკვე არ ვებარ ეს სამოწმებს იმას რამდენად ბევრი ინფორმაცია დავიმახსოვრო. კი, ეხლა გეტყვით ამის შესახებ. რეალურად ეს კომპონენტები არ მოწმდება ამ გამოცდით, ეს არ არის მისი დანიშნულება. ასევე საკითხის დასმა, რომ საუკეთესო შეფასება არის თუ არა ეს 12 წლიანი სწავლის პერიოდის, რა თქმა უნდა, ასე საკითხის დასმა სწორი არ არის. ჩვენ შეფასებები მოსწავლეებს გვაქვს მასწავლებლების მიერ და ადამიანი თუ არ დააკმაყოფილებს მე-12 კლასის ბოლოს იმ კრიტერიუმებს, რომელსაც უსახავს სკოლა, ის ვერც კი გამოდის საატესტატო გამოცდაზე. მას შეფასებები ყველა საგამოცდო საგანში თუ სასკოლო საგანში, რომელსაც გეგმით გათვალისწინებთ, მას უნდა ჰქონდეს შეფასება 12 წლიანი მუშაობისა და აღზრდისა და სწავლისა, უნდა იყოს სწორედ ის. კატის გამოცდები ამას არ აფასებს. კატის გამოცდები აფასებს მინიმალურ ცოდნას იმ მოცულობიდან, რასაც ეროვნული სასწავლო გეგმა უყენებს, მოთხოვნად უყენებს თითოეულ საგანში ადამიანებს. რაც შეეხება ბევრი რამე გვაქვს, ხო მხოლოდ რეალურად ეს ნიშნები აისახება, ეს ქულები აისახება. იცით რა, არა, მე მართალი გითხრათ, თვითონ ატესტატში რა ისახება ხო ჩემს სამართლოთ არც ვიცი ზუსტად როგორ არის ეს. ხო, შეიძლება, მაგრამ ეს არ არის არავითარ შემთხვევაში ერთადერთი საზომი ადამიანების შედეგების. ადამიანებს აქვთ თავისი ქულები ყველა საგამოცდო საგანში. ისინი ვერც კი გამოვლენ გამოცდაზე თუ არ ექნებათ დამაკმაყოფილებელი შეფასება, ხო? აქედან გამომდინარე, ეს არ ყოფილა გადამწყვეტი, ასე ვთქვათ, გადამწყვეტი ყოფილა სკოლის შეფასება, მასწავლებლის შეფასება, რომელიც ითვალისწინებს წესით ადარიგით ყველა კომპონენტს, რომელზეც ჩვენ ახლა ვლაპარაკობთ. ზეპირ მეტყოლებასაც, წერით მეტყოლებასაც, არამხოლოდ მეტყოლებას, კრეატიულობას, შემოქმედებითობას, ახალი იდეების გენერირებას და სხვა წინსვლის შესაძლებლობას. რაც შეეხება ამ გამოცდას, ის ვერ დავეთანხმები ჩვენს მოსწავლეებს, რომ ამენარად წინსვლის შესაძლებლობის გასაზომი ან საკუთარი სუსტი მხარეების საიდენტიფიკაციო გამოცდა არის. არა, აბა, კაია, რა გამოცდებიც არა. არა, ეს არ არის მიზანი. არა, მე გამოცდია, მაგრამ მიზანი ეს არ არის. იდენტიფიცირება საკუთარი სისტემების ამით არ ხდება. ამით ხდება უბრალოდ დადგენა, ეს არის სტანდარტზე ორიენტირებული გამოცდა, ამით ხდება უბრალოდ დადგენა მე სტანდარტზე, ოღონდ ეს არის უნიფიკაციის მცდელობა. მიხვდით, უნიფიცირებული შეფასების მცდელობა და ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ეს არსებობდეს, იმიტომ რომ ზოგადად ყველა სკოლაში რაღაც მინიმალური სტანდარტი კმაყოფილდება, თუ არა აი ამაზე არის ლაპარაკი, ხო? ამას ადგენთ. ეს არის მიზანი. როგორი რაღაც არის, ჩვენ ეს სახელმწიფოს აინტერესებს დაუშვათ, რომ აი ეს მინიმალური სტანდარტი მიაღწია თუ არა და კი ბატონო და ამოწმებს ამას, მაგრამ სკოლამ, ხო, სკოლამ, იმიტომ რომ ის სახელმწიფო აძლევს გეგმას და აძლევს ფულს და მეორე სადღაც ბოლოში მიდის და ამოწმებს ამას, გააკეთა თუ არ გააკეთა. თუ არ გააკეთა, მაშინ რა შეიძლება ღმერთმა უწყის, იმიტომ რომ შეფასების მნიშვნელოვანი თვითონ არსი, მნიშვნელობა მისი არის იმაში, რომ ეს უნდა იყოს განვითარებაზე ორიენტირებული. და მე თუ სადღაც ბოლოში შეგაფასებ და გეტყვი რომ შენ უი მე ფული თურა დამიხარჯია და შენ ვერც გასწავლეს ვერაფერი და ეხა წადი კიდე კერძოდ ფული გადაიხადე და დაიმატე ცოდნა, ეს არ არის ის. ეს სკოლის ფუნქცია არის შეფასება და განმავითარებელი შეფასებების კეთება არის სკოლის ფუნქცია. იმიტომ მე შენ გაფასებ იმისთვის, რომ შენ მერე დაგინიშნო სპეციალური. ესე იგი კატის გამოცდა აფასებს სკოლას, ესე შეიძლება. არა, არა, კატის გამოცდა აფასებს
კონკრეტულ დროის მომენტში, იმ მომენტისთვის მოსავლე მიწის კათეტების კვადრატების ჯამი უთრის ჰიპოთეზის კონკრეტულ საგანში ძალიან კონკრეტული პასუხი. როგორი იმუშავა სკოლა ამ მოსწავლესთან? არა, როგორი იმუშავა ვერც მაგას ვერ აფასებს. აქ აფასებს იმას, რომ ამ ბავშმა ისწავლა თუ არა კონკრეტული რაღაცა. აი, როცა დაიწყეთ ამ გადაცემისთვის მომზადება, როგორ არავინ არის შეიძლება რეპეტიტორმა ასწავლოს. ხო, აი ეს არის შეზღუდვები ამისი, რომ ჩვენ ვერ ვადგენთ მაგალითად და ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის, ანუ აქ რეალურად ესეთი ტიპის გამოცდები, რომლებიც მომავალს რაღაცა განაპირობებს, ესეთი ტიპის შეფასებები კომპლექსური მას შემდეგ გახდება, რაც თვითონ სისტემა შეიცვლება და მე მაგალითად უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებაში თუ პროფესიულში სწავლის გაგრძელებისთვის მარტო ეს ქულების რაღაცა ყულავა კი არ დამჭირდება, არამედ იქ უნდა დავადასტუროს ხვა ჩემი კომპეტენციების ეს. როცა დავიწყეთ ამ გადაცემისთვის მომზადება, ვეძებდი კვლევებს, როგორ მოქმედებს განათლების ხარისხზე ტესტირება და სამწუხაროდ ქართული ვერაფერი ვიპოვე ქართული სკოლების რეალობიდან. მხოლოდ საერთაშორისო კვლევები, მათ შორის იყო კოლუმბიის უნივერსიტეტის კვლევაც და თქვენ ნაწილობრივ ვისაუბრეთ იმაზე. ეს კვლევა ამბობს, რომ ტესტირება კარგია კონკრეტულ საგანში სუსტი და ძლიერი მხარეების გასარკვევად შესაძლოა კარგი იყოს, თუმცა ტესტი მაინც ლიმიტირებულია შედგენისას, იმიტომ რომ იქ არის რაღაც საგნიდან რაღაც კითხვა თავისი სავარაუდო პასუხებით და ამ ტესტის მიღმარჩება განვითარებისთვის უმნიშვნელოვანესი დეტალები, ხო, მათ შორის კრეატიულობა, სოციალური მხარეები, წერითი თუ ზეპირი მონაცემები, რაც შეიძლება ჰქონდეს მოსწავლეს და ასე შემდეგ, ხო? რატომ არ ტარდება მსგავსი ტიპის კვლევები? გასაგებია, რომ 2011 წლიდან ეს სისტემა საქართველოს არსებობს, კატის სისტემას გულისხმობ, ხო? რა ვიცით, რომ ეს კარგია ან ცუდია? ხო არ ჩატარებულა დღემდე კვლევა? ანუ რა არის მიზეზი, რომ ამ მიმართულებით არ დაინტერესდით, რომ კვლევა ჩატარებულიყო? როგორი გავლენა აქვს კონკრეტულად ამ ტესტს განათლების სისტემაზე? არ დაინტერესდით, დონორები არ დაინტერესდნენ, უბრალოდ ასეთი ტიპის კვლევები იაფი აჯდება. და ჩვენ ჯერ მარტო რეპეტიტორობის კვლევა გვაქვს სამი ციკლი ჩატარებული, სამი მსხვილი კვლევა გვაქვს გაკეთებული და საკმაოდ რთული მდგომარეობაა თალკე საკითხი არის და ასევე აი ესეთი ტიპის გავლენების განსაზღვრა არის მეთოდოლოგიურადაც ძალიან რთული, იმიტომ რომ იქ უნდა გააკონტროლოს შენ გარე ფაქტორები. უამრავი გარე ფაქტორი და ვერაფერს ვერ ითქვა. მაგალითად შეიძლება საქართველოში ყველაზე ცუდ სკოლას ითქვაზე ამბობ, ხო, ცუდად ჯღერს, მაგრამ ყავდეს ყველაზე წარმატებული მოსწავლეები, იმიტომ რომ დადიან იქ ის ბავშვები იმისთვის, უბრალოდ არ დადიან და ემზადებიან რეპეტიტორებთან, ხო? რეალურად, ანუ აი იმდენად რთული გამოსავლენი არის აი ეს მიდგომები და დამოკიდებულებები, რომ აი ურთულესია და დონორებიც სამწუხაროდ რაღაცა ძალიან აღარ საერთოდ აღარ ინტერესდებიან განათლებას, უფრო გადაწყვეტეს, რომ ან ყველაფერი კარგად არის, ან უკვე აღარაფერი აღარ ეშველება ამას. ხო, მეორე საკითხია, უფრო რომელი გადაწყვეტეს, როგორ? მეგონი უფრო მეორე. მე რა, ხო და რაშია საქმე, იცი, რომ ჩვენ ხედავთ, რომ აი ამ მოსწავლეების ქცევაზე ახდენს გარკვეული აი ეს ფაქტორები გავლენას. ანუ ჩვენ გამოცდას თუ დაუნიშნავთ, ესენი მიდიან და ემზადებიან გამოცდას. თუ რაღაცა ხო, რა თქმა უნდა, ანუ ჩვენ თუ ვეტყვით მოსწავლეებს, რომ თქვენ უნივერსიტეტში ჩააბარეთ, იმ შემთხვევაში თუ მაგალითად კარგი აქტივობა, ინიციატივიანი ადამიანები იქნებით, ამას გაზომავენ, ხო, ისინი თავს ძალას დაატანენ და გახდებიან უფრო მეტად მოინდომებიან, რომ რაღაცა აქტივობებს ჩაერთონ, რაც მათ განვითარებას რეალურად ხელს უწყობს, იმიტომ რომ ეს ფაქტობრივი ცოდნა გამოიყენება როგორც ინსტრუმენტი იმისთვის, რომ ცოდნის მიღება ვასწავლოთ ამ ადამიანებს და ამ ცოდნის კონსტრუირება შევაძლებინოთ, რაღაცა გარკვეული რაოდენობის ცოდნით ამას ვასწავლეთ და მე დანარჩენი ამათ თვითონ უნდა გააკეთო. და ეს გამჭოლი კომპეტენციები თუ არ განივითარეს მომავალში საერთოდ რა იქნება, რა მოთხოვნები იქნება შრომის ბაზარზე და როგორი იქნება, არავინ არის ის, ამიტომ ჩვენ წინასწარ ვერ მომავალ. ეს საბჭოთა კავშირის დროს იყო, როდესაც ეს გეგმიურად ხდებოდა ყველაფერი და ადამიანებს ფაქტობრივ ბევრ რაღაცას ასწავლიდნენ, რომ იქ ცოტა ზედმეტი ადგილი დაზრონებისთვის არ დარჩენოდა, ხო, ლენინის პირდაპირ უწერია ეს თავის წერილებში, რომ მე ბევრი ფაქტებით უნდა დავტვირთო და მოცემულობებით, რომ იქ ზედმეტი ადგილი კრიტიკული აზროვნებისთვის და რაღაც ესეთი სისულელეებისთვის აღარ დარჩენოდათ, ხო? და ჩვენ ახლა ისევ ამ ინერციას მოუყვებით. უნდა შეიძლება ხო უკასავთ. ხო, რეალურად ეს თუ არ ეს პარადიგმა თუ არ შევცვალეთ, ეს პარადიგმა ჩვენ ისე ვიღებთ, წარმოიდგინეთ, თავისუფალ გამოუკიდებელ ქვეყანაში ვიღებთ საბჭოთა ისე მოქალაქეებს. ნა, ეხლა ცოტა უტრირებაა, მაგრამ მაინც. აბსოლუტურად ვეთანხმები ახლა რეზუსთან თავის პათოსში, რომ არ თქვა არ შემიძლია, მე ზოგადი უნარების ჯგუფის ხელმძღვანელი ვარ და ეს გამოცდა შემოღებული იქნა ერთიან ეროვნულ გამოცდებზე ზუსტად იმიტომ, რომ აღარ ყოფილიყო ეს ყველაფერი ორიენტირებული
მხოლოდ ფაქტების დამახსოვრებაზე და ადამიანების უნარებს, აზროვნების, ლოგიკური მსჯელობის უნარებს მიქცეოდა სათანადო ყურადღება. ეს საგნად იქცა დღეს საზოგადოებაში. დაწესებულებები, სადაც ზოგად უნარებში ამზადებენ, მასწავლებლები, რომლებიც ზოგად უნარებში ამზადებენ. კი ბატონო, ახლა ზოგად უნარებზე არ ვუპირობდი, უფრო ახლა დავუბრუნდები მაგ თემასაც დიდი სიამოვნებით. რაც შეეხება ამ ინერციას, რომ ჩვენ მხოლოდ ფაქტებს მიმახსოვრებთ, ტესტი, რომელსაც ჩვენ საათესტატო გამოცდებს ვთავაზობთ, მხოლოდ ფაქტების შემოწმებას მიზნად არის ახავს. ბანკში ეს არის კომპიუტერზე ადაპტირებული ტესტი. ბანკში, რომ ამ ტესტურ დავალებათ ბანკში არის ძალიან ბევრი სხვადასხვა სირთულის და სხვადასხვა მიზნის დავალება. მიზნის ნიშნავს, რომ ზოგი ამოწმებს ფაქტობრივ ცოდნას, ზოგი ამოწმებს ანალიზის უნარს, ზოგი ამოწმებს სინთეზის უნარს და ასე შემდეგ. მაგრამ როდესაც ჩვენ გვაქვს რეალობა ისეთი, რომ ადამიანი ჯდება კომპიუტერთან და იწყებს პასუხის გაცემას შეკითხვებზე, კომპიუტერი ურჩევს მას პროგრამა, ურჩევს მას ისეთ შეკითხვებს, რომელსაც ის რომლის შესაბამისი უნარი და ცოდნა მას აქვს. და სამწუხაროდ აღმოჩნდება, რომ ჩვენი მოსწავლების უდიდესი ნაწილი მხოლოდ ადვილ მარტივ დავალებებში ტრიალებს განათლების სისტემა, იმიტომ რომ ის საბაზისო ცოდნა, რაც მნიშვნელოვანი იქნება, რომ ჩვენ სამწუხაროდ ვრჩებით ისევ ფაქტობრივი ცოდნის ეტაპზე, მიუხედავად იმისა, რომ ბაზაში არსებობს სხვა ტიპის დავალებებიც, მაგრამ ცხადია, მოსწავლეები არ ეკნებათ უნარი ამ დავალებებთან განკლავების, თუ კი ერთი წამით ახლა დავამთავრებ, თუ კი სახელმძღვანელოები, მასწავლებლები, პროგრამები მთლიანად არ გადაეწყობა უნარების განვითარებაზე. ზუსტად იმ უნარების, რომელზეც ახლა ვაპარავთ. და მასწავლებლებს თვითონ უნდა კონდეთ ეს უნარები. მე შეიძლება რაღაც ახლა მოცემულობა არის ეს კატის ტესტი, რომ სადაც არის 4 სავარაუდო პასუხი და ეს არის ტესტი. მე მესმის რომ შე ეს არის ტესტი, რთული, ადვილი, ეს არის ტესტი. ფაქტობრივი მონად, ფაქტობრივი ინფორმაცია შეუძლებელია. შეუძლებელია რომ დაგეთანხმოთ, იმიტომ რომ ზოგადი უნარების ტესტი არის ყველა არჩევით პასუხიან დავალებით და ის აბსოლუტურად არცერთ ფაქტს ცოდნას, არცერთ ფაქტს არ ამოწმებს. ანუ მე ვამბობ რომ ფორმატი დავალების ის რომ ის არჩევით პასუხიანია, არ განაპირობებს იმას რომ ის იყოს ცოდნის შესამოწმებელი დავალება. ზოგადი უნარების ტესტი სამაგისტრო, საერთო სამაგისტრო გამოცდის სამი ნაწილი არის არჩევით პასუხიანი დავალებებით დაკომპლექტებული. ანუ ის რომ ტესტი, კატის ტესტი არის არჩევით პასუხიანი დავალებებით დაკომპლექტებული, არ ნიშნავს რომ ის მხოლოდ ფაქტობრივ ცოდნას აფასებს. უბრალოდ ჩვენ ვერ თუ თქვენ მაგალითად კონკრეტული რომელიღაცა სკოლის 52-ე სან არ ვიცი, ესეთ ფიზიკის გამოცდას დაესწრებით, ალბათ ამ ადამიანებს შეხვდებათ რთული აზროვნების პროცესი, უფრო მაღალ პროცესებზე, სინთეზე, ანალიზ უნარზე ორიენტირებული დავალებებით, თუნდაც ამ ფორმატით ეს ფორმატი ამ საშუალებას იძლევა. ანუ რაღაც პირველ ეტაპზე არ მოითხოვს აზროვნებას, ანუ ამოწმას ფაქტობრივად. მოითხოვს უფრო ადვილი კითხვების სერია. დიახ, ესეთ რა დავალებები ფასდება სირთულის მიხედვით. 1, 2, 3 აქვს მაგალითად კოეფიციენტები კატის სისტემაში, ვთქვათ, მეორე ერთიანეულ გამოცდას სულ სხვა მოდელით ფასდება და ასე შემდეგ, ხო? ჩვენ რეალურად გვაქვს ვითარება, როდესაც ადამიანებს მოზდით დავალებები ძირთად მარტივი ბლოკიდან და ეს არის ფაქტობრივ ცოდნასთან დაკავშირებული დავალებები. ბაზაში არის ბევრად მეტი დავალება, ისეთი დავალებები, რომლებიც ორიენტირებულია არამხოლოდ ფაქტობრივ ცოდნაზე, არამედ გააზრებაზე. მე შეიძლება ფაქტობრივად ვერაფერი ვერ დავიმახსოვრო და ვერასოდეს ვერ მივახციო იმ ნაწილს, სადაც შეიძლება ჩემ არ არის აუცილებელი, რომ თქვენ აუცილებლად ფაქტობრივ ცოდნაზე სხვა შეიძლება დამახსოვრებაზეც არ არის ეს ფაქტობრივ ცოდნის დავალებები, ვერ ვერ გავაკეთო და ვერ მივახციო იქ, სადაც ანალიზი კომპიუტერზე ადაპტირებული ტესტი არ ნიშნავს. კომპიუტერზე ადაპტირებული ტესტი არ ნიშნავს, რომ თქვენ იწყებთ მარტივით და ეს ართულებს ვერაფერს. ეს იწყებს საშუალო ტიპის დავალებით, აი მაგალითად მათემატიკაში ჩვეულებრივი სტანდარტული საშუალო ამოცანის ამოხსნით, სადაც ვერ ვიტყვით რომ ეს აუცილებლად ფაქტობრივ ცოდნას არის. რადგან იქამდე მივედით, რომ ამოხსნით ამ დავალებას წარმატებით ის მოქცევთ უფრო რთულ დავალებას. რამდენიმე მსგავს, მერე კიდე უფრო რთულ და ასე შემდეგ. ხო, ანუ არ არის აუცილებლად. რადგან მივედით იქამდე, რომ მოსწავლეების დიდი ნაწილი ვეღარ მიდის რთულ შეკითხვებამდე, ხო? და შევთანხმდით, რომ ამაში ისევ საგანმანათლებლო სისტემა საბოლოო ჯამში დამნაშავე, თუ ძალიან რთული სიტყვა არ არის დამნაშავე. სად უნდა ვეძებოთ ამისთვის პასუხი? იმაში, რომ განათლების სტრატეგია არ არის გამართული, მოსწავლეების ბრალია, მასწავლებლის, ანუ რა უნდა ვქნათ ამ შემთხვევაში? რეალურად ჩვენ როგორი რაღაცა გვქიცით, რომ აი სადღაც 2004 წლიდან მოყოლებული, ბევრი რამე გარშემო შევცვალეთ ჩვენ. ანუ შევცვალეთ ეროვნული სასწავლო გეგმა, ახალი დავწერეთ, რაღაცა სისტემები მოვიგონეთ, ისინი ვქენთ, ისინი ვქენთ. მასწავლებლებთან დაკავშირებით რა გავაკეთეთ, რომ რაღაცა ტრენინგებს ვატარებთ, ხო? რომ ამ ტრენინგების შედეგებიც მაინც და მაინც არ ვიცით კარგად როგორ არის. ფაქტი არის, რომ მასწავლებლების საერთაშორისო კვლევაში კატასტროფულ მაჩვენებლებს ვაჩვენებთ. ანუ ჩვენ რეალურად რაც არის პრობლემა, იმას არ ვლაპარაკობთ. ეხლა ჩვენ რომ ისე დავძგეთ და ვილაპარაკოთ,
ეხა 4 კაციდან 3 დაიწუწუნებს, რომ მიშულს რაღაცა მასშტაბებთან ეს. ხო და ეს თუ არ ვაღიარებთ ჩვენ ამას, რომ რეალურად ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი სამუშაო გვაქვს მასშტაბებთან, მათ შორის ახალი მასშტაბებლების მომზადების თვალსაზრისით, ხო? რაც გინდა ისინი ცვალო ჩვენ აქ გარშემო რაღაცეები. ხო, ეს ადამიანები, რომლებიც უშუალოდ არიან მიმწოდებლები ამ განათლებას, იქ შეიძლება ძალიან კაი რაღაცები მწერია, რომ აი ბიზნესშიც, იმაშიც, ეროვნულ სასწავლო გეგმაშიც, ეს ეხა სახელმძღვანელო არ ვარ გაო იძახიანის სახელმძღვანელობის ბრალი. სახელმძღვანელოში შეიძლება საერთოდ არ ეხმარო. შეგილე შენ სხვა საშუალებ თანამედროვე სამყაროში ხო თავისუფლად შეგი ხო უბრალოდ ჩვენი მასწავლებლები ჩვეულებიანი არიან პირველი პარაგრაფი ერთი პარაგრაფი ერთი გაკვეთილი არის და ეხა ჩვენ უთხარით რა თქვენიცით რა აი მიზანი დაისახეთ და აი ამ ბიზნეს მიღწევის გზები თქვენ თვითონ რა უნდა განსაზღვროს ბავშვებს ვერ აჩერებს გაკვეთილს საერთოდ რაზე არის ლაპარაკი ხო და ჩვენ მეუბნებით აქ არის აი ეს თემები ამ სახელმძღვანელოში არის და შე თვითონ განსაზღვრე ამაზე ორი გაკვეთილი გააკეთო თუ ის არა იმან იცის რომ აი რომ უნდა შევიდეს ჟურნალი სამოკითხვას ამდენი პროცენტი მე ესა მე უნდა ახსნას იმ ციკში ვერ უნდა ეწეროს ის რაც უნდა ილაპარაკოს და მე იქ დავალებაც იმ ციკში უნდა ეწეროს რომ რა უნდა მიცეს დავალება და მეორეზე ისე უნდა გამოკითხოს აი ეს იმიტომ რომ ჩვენ თვისებრივად ახალი კადრები განათლებაში, რომლებიც თანამედროვე მეთოდოლოგიებს იცნობენ და იმას აი ამას პრაქტიკაში იყურებენ, ყავს სამწუხარო ძალიან ცოტა. და ამას აჩვენებს ყველა ფორმალური მაჩვენებელი და არაფორმალური აი ესეთ პირად საუბრებში ხა ყველა გაიხსენ. თქვენ ამას მე მგონი ეჭვიან მეპარება რა და სანამ აი ესე კეკულცად ვიქნებით რომ თქვენ გენაცვალეთ და თქვენ კი ბატონო თქვენ გენაცვალეთ ყველას ვინც არის მასწავლებელი მე არ მესმის არა პროფესიონალი მასწავლებელი მასწავლებელი ან ხარ ან არა ხო და როდესაც აი სერიოზული პრობლემების წინაშე ვდგევართ ამ მიმართულებით ეს არ არის მარტივი გადასაჭრელი პრობლემა მით უმეტეს რომ ეს რაღაცა პოლიტიკურ პროცესებთან არის და დღის წესრიგთანაც დაკავშირებული და ყველა ხელისუფლება ცდილობს რომ აი თქვენი ჭირიმე თქვენ გენაცვალოს სანამ მშობლები და მოსწავლეები თვითონ მე კონსოლიდირებულად ხმას არ ამოიღებენ ამ პრობლემას ამ არეშველება და შევიკრიბოთ ხოლმე ჩვენ და ვილაპარაკოთ რომ ეს სახელმძღვანელოში ეს წერია, ის წერია და ამას მე მგონი არსებობს. კიდევ ერთი საკითხი, ოდნავ განსხვავებული ამისგან, თუმცა ისე ტესტირებას ახება სოფო თქვენთან ექნება შეკითხვა. მე-11 და მე-12 კლასების გარდა შეუძლია სკოლამ ჩაატაროს მე-9 კლასში თუ არ ვწდები, ხო? ტესტირება და დაუკვეთოს. ეს არის ხო, ეს არის ასე ვთქვათ ინიციატივა სკოლის, გამოცდების ეროვნულ ცენტრში მზადდება ესეთი შეფასების ინსტრუმენტი. აი ამ შემთხვევაში შეფასებაზე ნამდვილად ვერ უფრო შეიძლება ლაპარაკი ვიდრე საატესტატო გამოცდაზე. ეს არის შეთავაზება სკოლებისთვის იმისათვის, რომ მათ ნახონ საკუთარი მოსწავლების მიღწევები სხვადასხვა სფეროში, მაგალითად 4 ძირითად საგანშავაზობთ და მაგალითად მათემატიკაში, კონკრეტულ და გეოგრაფიაში დაუშვათ რაღაცა საკითხის ცოდნა, რომელ სწავლეს რა დონეზე აქვს სხვა მსგავს სკოლებთან შედარებით. უკუ კავშირი, რომელსაც ჩვენ სკოლებს ვაწვით, არის ძალიან დიდარი. ეს არის ზუსტად იმისკენ მიმართული, რომ ადამიანს შეაფასოს რა ადგილი უჭირავს მის მოსწავლეს სხვა მსგავს სკოლის მოსწავლეებთან მიმართებით, რომ რა აქვს გასაუმჯობესებული, რა არის დეფიციტური. უკუ კავშირი ამის შესახებ მათ აქვს, თქო, რა სირთულე სწავლებებს ძლევენ მათი მოსწავლეები, რა სირთულე სწავლებებს ვერ ძლევენ, რა სფერო უფრო უადვილებოდ, რა სფერო ნაკლებად და ეს არის მხოლოდ დირექტორის ეს ხელმისაწვდომი ინფორმაცია კონკრეტულად მისთვის ეს არ არის სკოლის შესაფასებელი ეს არის სკოლისთვის თვით შეფასების ინსტრუმენტი ასე ვთქვათ მან დაინახოს თავისი სუსტი და ძლიერი მხარეები და შეძლოს სასწავლო პროცესის უკეთესად დაგეგმვა ეს არის ესეთი შეთავაზება მე-9 შედეგების შეფასება ძალიან მნიშვნელოვანია რომ იყოს რა სხვადასხვა ფორმით მე არ მომბო პროტესტებით რა მაგრამ შენ როდესაც სახსაშენებ და ადამიანს აი ვიღაცა შეუკვეთავ და წავა და ის კითხოს 12 თვეში აგიშენებ. მე-12 თვეს მიდიხარ იქ რომ შეამოწმო აშენებს თუ არა? ხომ მიდიხარ? არ მიხარ ყოველ წუთში იქით აკეთ რომ აბა ეს როგორ გააკეთე, ეს როგორ გააკეთე და ამ ბავშვებს რომ დავიხურავთ ხუთს და მივაბარებთ ვიღაცას და არც მშობელი ინტერესდება, არც სახელმწიფო ინტერესდება, არც მაინდამაინც მასწავლებელი იკლავს თავს და ასე შემდეგ და მე ბოლოს შეხედავთ რომ იმიტომ თვითონაც ეგეთი განწყობა აქვს, რომ ბოლოს იქნება ეს ყველაფერი, ბოლოს უნდა მიმეცადინოთ, ბოლოს უნდა გავიჭიროთ, ბოლოს უნდა საქმე ის არის რეზო რომ ეს ტესტი ძალიან ისეთი ათვისებულია სკოლებში. სკოლას შეიძლება გადაწყვეტოს, რომ მე-8 კლასში ჩაატაროს ტესტი. თვითონ მასწავლებლები აფასებს. მე მგონი არ ჩვენ რაღაცა ტერმინს არ სწორად ვხმარობთ. ტესტი არის შეფასების ინსტრუმენტი. შეფასების ინსტრუმენტი შეიძლება გააკეთო ნებისმიერი ტესტი შეიძლება ყველა დავალებში. რა თქმა უნდა, აბსოლუტურად. ტესტი შეიძლება ტესტი გულისხმობს, მაგალითად, ჩვენ გვაქვს მასწავლებელთა შემთხვევაში მეტყველების ტესტი, მასწავლებლის უცხოენის ტესტი, მასწავლებლის და ქართული როგორც მეორე ენა გულისხმობს ერთ-ერთ ნაწილად მეტყველების შეფასებას. ანუ ზეპირ მეტყველებასაც კი აფასებს ტესტი. წერით მეტყველებას
ხარჯებას რო არაფერი ვთქვა და ასე შემდეგ, ხო? ანუ ჩვენ სკოლას აბსოლუტურად დიდი თავისუფლება აქვს რა ტიპის შეფასებას შესთავაზობს. ტესტი არნიშნავს აუცილებლად დაარჩევას ხიან დავალებას, ხო? ანუ არ არის მხოლოდ მეთოდი. ვიცით როგორი რაღაცა ჩვენთან, აი ეს შეფასების სისტემა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კომპლექსური იყოს, მასშტაბლებების ბალდებულება არის ეს, რომ სკოლა ობიექტური და განვითარებაზე ორიენტირებული შეფასებები გააკეთოს და მასშტაბებმა უნდა გააკეთოს, უნდა გითხრას, რომ შენ მაგალითად გააკეთე პრობლემა სიტყვაზე რაღაცა წერით კომპეტენციაში ამას და ამაში. და მე უნდა დაფიქრდეს ეს მასშტაბები და გითხრას, რომ შენ ყველას რო ვაძლევ ესე კი არა დავალებას, აი შენ დამატებით კიდევ აი ესეთი რაღაცა გააკეთე. ან შენ აი ესეთი პროგრამა უნდა შეგირჩიო და ასე შემდეგ. ხო, მიზანი უნდა დაგესახო რა აქამდე. ეს უნდა ინდივიდუალურად მუშაობენ მასშტაბები ხა ამაზე და სულ უნდა იყოს განვითარებული შეფასებები და პლუს ამას გარიდანაც სახელმწიფოც უნდა აფასებდეს და არა მარტო ბოლოში, რომ თვითონ რას აკეთებს და ეს შეფასებაც განვითარებაზე უნდა იყოს ორიენტირებული. ჩვენთან ამას ყველაფერ ამახინჯებენ პირდაპირ და ისწრებენ უნარებზე სიარულს, იმაზე სიარულს, ამაზე სიარულს და ეს ერთგვარი ტრადიცია და ინერციაც არის ჩვენი, ხო, რომ ეს რეპეტიტორობა არის ჩვენთან ისეთი გავრცელება აქვს რეპეტიტორობას, რომ არსად არ არის მე მგონი ესეთ, ხო? აი ხა უნარებს ვინც არ ემზადება, მარტო იმიტომ არ ემზადება, რომ ფული არ აქვს. ხო, შესაძლებლობა არ აქვს. ხო, თქვენ წამოჭერთ ეს თემა უნარებს, როგორც ხო, როგორც საგანი, აბსოლუტურად გეთანხმებით, სამწუხაროდ რეალობაა ეს და ჩვენ არაერთი გადაცემა თუ წერილი თუ რაღაც მიგვიწვნია ამისათვის და ვამბობთ შველებს საერთაშორისო კვლევებს იმის შესახებ, რომ გაუმჯობესება წვრთნას არ მოაქვს უნარებს გამოჯობესება, უნარების გამოჯობესება მოაქვს სისტემატურ კითხვას, წერას, მეცადინეობას, ადამიანი უნდა იყოს წიგნიერი, რომ უნარების ტესტი კარგად ჩააბაროს. ერთი წელი რომ მე ბევრი დავალება ამოხსენი უნარების, ეს არ მაძლევს გამოჯობესების შესაძლებლობას. მათემატიკის კარგად სწავლა, საბაზისო კონცეფტების კარგად გააზრება არის მომზადება უნარებისათვის და არა ის, რომ მე ავიღო და დავალებები შევასრულო ბევრი და საეჭვო ხარისხის ვინ როგორ. რეალურად სამწუხაროდ ეს მიდგომა, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი, ასე ვთქვათ, საზოგადოებასთან ურთიერთობის ყველა საშუალებას ვიყენებთ, რომ ეს მშობლებს ძირითადად მართალ კითხად გავაგებინოთ. იმედი მაქვს, რომ სკოლებს ზოგიერთს მაინც გავაგებინოთ იმ თვალსაზრისით, რომ საგანი აღარ არის ზალენბერ სკოლაში, აპირებდნენ ამის საგნად შემოღებას და აღხსენით, რომ უნდა უნარების განვითარება ხდებოდეს ქართული სწავლების დროს, მათემატიკის, ბუნებისმეტყველების, ფიზიკის, ქიმიის და ასე შემდეგ. შეუძლებელია, რომ ადამიანს ასწავლო როგორ წაიკითხოს და გაიაზროს ტექსტი. ეს უნდა პირველი კლასიდან დაიწყო და არა მე-12 კლასში, ძალიან დაგვიანებულია. მე-12 კლასში ჩვენ თუ ვიწყებთ იმის სწავლას, როგორ გავეზროთ ტექსტი, ჩვენ განზირულები ვართ მარცხისთვის, ხო? კაცემისთვის მაინცაც ბევრი დრო საუბრისთვის არ გვაქვს სამწუხაროდ, მაგრამ რამდენიმე საკითხი რომელზეც მინდა რომ შევაჩეროთ თქვენი ყურადღება. ხმები დადის, რომ ერთიანი ეროვნული გამოცდები შესაძლოა გაუქმდეს. არ ვიცი რამდენად მინდა რომ გადავამოწმო ახლა პირდაპირ ეთერში. თუ შეეხება ეს სიმართლეს და თქვა რა დავადებს. ეს ხმები 2012 წლიდან რომ დაიწყო დადის და სხვა შეერთ არის სულ აპარაკი იმაზე რომ გამოცდების რაოდენობა არ ძალიან დიდი და უნდა შემცირდეს და ასე შემდეგ. რატომ დააბარებს ადამიანი რომ გამოცდა მე 4 გამოცდას და ყველა გამოცდას აქვს თავისი დანიშნულება. მაგალითად, მოსწავლეებმა აღნიშნეს, რომ კარგია, რომ რაღაც ნაწილი გამოცდების იმ ეტაპზე ტარდება, როდესაც სრულდება ის საგნები, როდესაც ადამიანი გეოგრაფიას აღარ სწავლობს მე-12 კლასში, მე-11-ში რომ ისწავლა და დაასტუროს, რომ ისწავლა, მე-12-ში დაასტუროს ის, რაც ისწავლა მე-12-ში. ერთენაურ გამოცდებს აქვს აბსოლუტურად განსხვავებული მიზანი, კაცს აქვს აბსოლუტურად განსხვავებული მიზანი. კაცის მიზანი, როგორც თქვით, არის სტანდარტის დაკმაყოფილების შეფასება. ყველა ვერ დავაკმაყოფილე. აი ესე დგას ამოცანა. ერთიანი ეროვნული გამოცდების ამოცანა არის სულად სხვა. აქ ჩვენ ვეჯიბრებით ერთმანეს, ჩვენ აბიტურიენტები ვეჯიბრებით ერთმანეს და არავითარ სტანდარტს, სტანდარტი ამ შემთხვევაში არ არსებობს. ვინ უკეთიცის ქართული, ვინ უკეთიცის ფიზიკა, ვინ ვის უფრო კარგად აქვს განვითარებული, ბატონო? ვინ უკეთიცის სამოქალო განათლება? სამოქალო განათლება, ხელოვნება და ასე შემდეგ, ვის უკეთ აქვს განვითარებული უნარები და საუკეთესოები ხვდებიან უმაღლეს სასწავლებლებში, შესაბამის ფაკულტეტებში, ხო? ზოგისად ზოგისად. რეალურად ამოცანა სხვა შეიძლება ის დეფიციტები, რომლებიც აქვს საატესტატო გამოცდა, სადაც წერითი მეტყველება საერთოდ არ ფასდება და ადამიანები მხოლოდ არჩევით პასუხიან დავალებებს ასრულებენ, ეს დეფიციტი აღმოფხულია ეროვნულ გამოცდებს და წარმოუდგენლად მიმართულია მართალი გითხრათ ადამიანი გახდეს სტუდენტი, ისე რომ არც ერთი სიტყვა არ დაწეროს, ან პროდუცირების უნარი არ შემოწოს, ხო? რას ვქმნი მე თვითონ, რას მოცემულიდან რას ვარჩევ ერთია, თუნდაც ანალიზის და სინთეზის საფუძველზე მიღებულ დასკვნას, მაგრამ ის რომ მე თვითონ შევქმნა, მე თვითონ მოვახერხო წერილობითი ტექსტის შექმნა, ვიმსჯელო მე თვითონ წერილობით და დავადასტურე ის რომ შემიძლია, თუ წერითი მეტყველების უნარი მაქვს
6-თანადოდ განვითარდა. ამის გარეშე ძალიან რთულად წარმოვიდგენია, რომ ადამიანი შეიძლება გახდეს სტუდენტი. ამიტომ გონია, რომ ეს სხვა ფორმატია, სხვა დანიშნულება აქვს ამას და პლუს ამას. ანუ არ არის სიმართლეს არ შეესაბამება, რომ შეიძლება 2017 წელს ნამდვილად. რა არის მაგარი მნიშვნელოვანი, რომ ეს ეროვნული გამოცდების გარდა კიდე უნივერსიტეტებს კონდეს თავი საშუალება, რომ თავიანთი დამატებითი კრიტერიუმები დააყენონ, ეს იქნება мотиваციის წერილი გასაუბრება თუ ასე შემდეგ და ასე. იმასთან ერთად, იმიტომ რომ ამ ახალგაზრდებს აქედან ხრიდან მაინც პროაქტიულად მიცეთ ორიენტირი, რომ რეები უნდა გააკეთონ ზოგადად, თუ უნდა თუ განათლებულები იყვნენ და უმაღლესი განათლებაც მიიღონ, აი რაღაცა მინიშნებები მაინც მიცეთ ამითი, იმიტომ რომ ეს სოფლიოში ძალიან გავრცელებული პრაქტიკაა და ის თუ შე როგორ ცხოვრობდი ამდენი ხანი, რასაკეთებდი რა, აქტიური იყავი, პასიური ინიციატივები გაქვს ზოგადად ცხოვრებაში თუ არ გაქვს, თუ რა, რანაირი ადამიანი ხარ? ჩემი აზრით, აი ეს რაღაცა ეს კომპონენტებიც უნდა მნიშვნელოვანია, რომ და მეც ყურადღებაც მიექცევა მე, მაგრამ მე შეიძლება მაგაზე სიარული დაიწყო. ხო, არა, ეხა გეტყვაქ რა პრობლემა გქონდა? ერთი პრობლემა არის რეზო, რომელსაც აქ ვაწყდებით სტანდარტიზებულად, ის რომ შევადაროთ ადამიანები ერთმანეთს, შეფასება არაკოგნიტური კომპონენტების არის ძალიან ძვირი. ამის პრეცედენტი არის მაგალითად ისრაელში, როდესაც არჩევენ სამედიცინო მიმართულების სტუდენტებს. მას შემდეგაც ამოწურავენ კოგნიტური კომპონენტების შეფასებას, უნარების ტიპის ტესტი აქვთ ინგლისურის და ასე შემდეგ. ძალიან მაღალი ქულებს ქონი ადამიანები მიდიან სამედიცინო მიმართულებაზე სასწავლებლად, იქ უკვე დიფერენცირებას ცდილობენ სწორედ არაკოგნიტური კომპონენტები, ლიდერული უნარები, კომუნიკაციის უნარი და დამაჯერებელი კომუნიკაცია და ასე შემდეგ. ძალიან ძვირი ღირს ამისი სტანდარტიზებულად შეფასება, თუ კი, მაგრამ თუ კი ვთქვათ კონკრეტულ უნივერსიტეტს ექნება თავის კერძო ინიციატივა და რაღაც სხვა კრიტერიუმი შემოიღებს, ამაზეც ხარ. ერთი დეტალიც და დავასრულოთ საუბარი, ტესტების ინკლუზიურ მხარეზე მინდა რომ გითხოთ, რამდენად დავთქვათ უსინათლო ადამიანებს საშუალება რომ კატის ტიპის ტესტები ჩააბარონ, იმიტომ რომ ეს კომპიუტერიზებულია. მართალი გითხრათ, კატის ტესტ ზუსტადაც უსინათლო ადამიანები და ის ადამიანები, რომლებიც სპეციალურ საჭიროებს ქონენ, არიან არაბარები, ისინი თავისუფლები არიან ამ გამოცდისგან და ისინი იღებენ სასკოლო შეფასებებს. რაც შეეხება ერთიანეროვნულ გამოცდებს, იქ გვაქვს პრეცედენტები, როდესაც ჩვენ ვახერხებს ტესტის ადაპტირებას, თქო ბრაილის სისტემით, ან კომპიუტერული პროგრამა არსებობს სპეციალური უსინათლოებისთვის, იმაზე გადაგვაქვს ტესტი, გვაქვს გარკვეული, ასე ვთქვათ, ადაპტირების საშუალებები, ცერებრული დამბლის ქონი ადამიანებისთვის და ასე შემდეგ. ცხადია, ვერ ვიტყვით, რომ ყველაფერს ფანტასტიკად ვახერხებთ. ვცდილობთ, ძალიან ვცდილობთ, რაც რის საშუალებასაც გვაძლევს მატერიალურ-ტექნიკური ბაზა თუ სხვა. ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად შევუწყოთ ხელი ადამიანებს, ვისაც რაიმე სპეციალური საჭიროება აქვს. კატის გამოცდაზე ეს არც დგას ასე საკითხი, იმიტომ რომ ისინი არ მონაწილეობენ ამ ტესტირებაში საერთოდ. სამწუხაროდ ინკლუზია, როგორც ასეთი ამ შემთხვევაში არ ჩვენ გვაქვს განათლება ინკლუზიური, მაგრამ გამოცდა. სამწუხაროდ. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, სოფოდოლიძე, რეზო აფხაზავა, ფაკო შენ, დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ჩვენ რამდენიმე წუთში ბრუნდებით სხვა თემით, პირდაპირ ეთერში დაგვალოდეთ.